ქვეყნის მთავარი პროკურორი პარლამენტში დაიბარეს მურთაც დოდელავას, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ანგარიში უნდა ჩააბაროს. მთავარი პროკურორი ორ თემაზე გაამახვილებს ყურადღებას, ესენია სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსსა და პატრულობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები. კომიტეტის ხდომაზე დეპუტატები სულ 8 საკითხს განიხილავენ. მთავრობის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო ინიციატივის წესით ცვლილებები და დამატებები სისხლის სამართლის კოდექსში, კერძოდ საკითხი ეხება დანაშაულთა ერთობლიობის შემთხვევაში სასჯელის დანიშნვის გამოანგარიშების წესს, რაც განსაზღვრულია სისხლის სამართლის კოდექსის 59 მუხლით და ასევე მინიმალური პასუხისგებლობის ასაკის ზღვრის აწევას 12-დან 14 წლამდე.